ჩემთვის ფსიქოთერაპია ძალიან ისეთი ფაქიზი და რთული პროფესია, სადაც ძალიან ბევრი რამეა განსასაზღვრი. როგორ დავხვდები ადამიანს, მე როგორი განწყობა მაქვს, რამდენად შემიძლია, რომ ჩემი განწყობა სადღაც დავტოვო და კლიენტთან ვიყო იქ და იმჟამად მთელი ის 50 წუთი, რაც თერაპიული შეხვედრა მიმდინარეობს. ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, შინაგან აი ამ ღირებულებებზეც, ხო? იმიტომ რომ პირობითად ვიძახი, დავიბარო ერთი დღის განმავლობაში 6, 7, 8 ადამიანი არის შეუძლებელი და ამას ვერანაირად ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ყურადღების კონცენტრირება არ მეყოფა, თუნდაც აღმასრულებელი ფუნქციებით რო დავყვე, ხო? ანუ ფიზიკურად ვერ გავძლებ, რომ ამდენ მუშაობას გავუმკლავდე იმისთვის, რომ მაგალითად ვიყო იქ და იმჟამად და ვიყო ჩართული. იყოს თერაპიული სეანსი მაგალითად ნამდვილად ეფექტური, ავთენტური და ის, რაც კლიენტს სჭირდება. ამიტომ აი ესეც ჩარჩოა ჩემთვის, რომ ვიცოდე ლიმიტები, სადამდე შემიძლია, რამდენი შემიძლია.